სამხედრო კატარღები, რომელიც შემოყვანილია დღეს შავი ზღვისპირეთის აკვატორიაში, აფხაზეთში, არის ძალიან დიდი საფრთხის მატარებელი, იმიტომ რომ ამ კატარგებს გააჩნია ტექნიკური საშუალება გააჩერონ მოძრავი გემები. ღიად ჩანს, რომ პროვოკაციის ხარისხი ძალიან მატულობს შავი ზღვისპირეთში. მე ვხედავ საშიშროებას, რომ შეიძლება ბლოკირებული იქნეს ფოთის პორტი, ყველა ის გემი მიმოვალი ფოთის პორტის მიმართულებით, თუ რა თქმა უნდა ამის სურვილი ექნება რუსეთის ფედერაციის შეიარაღებულ ძალებს. მომზადდეს სპეციალური მიმართვა ჩვენი პარტნიორ ქვეყნებზე, მომზადებული იქნეს პაკეტი ჯანდაბებების, რაც ითვალისწინებს შავი ზღვის აკვატორიაში შეერთებული შტატების ან ნატოს ბლოკის გემების შემოყვანას, რათა მოხდეს პატრულირება.